პატარა ეგრეთ წოდებული სათამაშო ასაფეთქებელი ერთი შეხედვით შეიძლება უწყინარი ჩანდეს, თუმცა მას შეუძლია სერიოზული ზიანიც მოგაყენოთ გაუფრთხილებლობის შემთხვევაში. ჯერ ახალი წელი არ დამდგარა და უკვე ბევრი უსიამოვნო ფაქტი მოხდა ასაფეთქებლებთან დაკავშირებით. რუსტამ აყაშვილის მას ხელში აუფეთქდა და სერიოზული დაზიანებები მიიღო სხეულზე. შემდეგ კი ზრდასრულმა ადამიანმა სამარშრუტო ტაქსში შეაგდო მაშხალა, რის შედეგადაც მძღოლმა თვალი დაკარგა. რამდენიმე დღის წინ კი ბურბუშელაში აღმოჩენილი ასაფეთქებელი პატარა ბავშვს გადაეყლაბა. ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში არსებობს კანონი, რომელიც კრძალავს ასაფეთქებლების მიყიდვას 17-18 წლამდე ბავშვისათვის. ჩვენთან საქართველოში კი ასაფეთქებლებს ძირითადად სკოლის მოსწავლეები ყიდულობენ. მოდით ვნახოთ, თუ რას ფიქრობს თბილისის მოსახლეობა. უნდა აიკრძალოს თუ არა ასაფეთქებლების მიყიდვა ბავშვებისათვის? ჩემი აზრით კი, იმიტომ რომ ბევრჯერ სავალო უშედეგებს იწვევს და არასწორად იყენებენ ბავშვები. ან კიდე რაღაც ნორმა უნდა იყოს. ისეთი ასაფეთქებლები არ უნდა გაიყიდოს, რომლებიც ზიანს იწვევს. ბავშვებისათვის მე ვფიქრობ, რომ უნდა აიკრძალოს. ასანთან თუ არ შეიძლება ბავშვის მიკარება, ეს მითუმეტეს. ხომ მართალი ვარ? ჩემი აზრი ასეთია. აუცილებლი უნდა იყოს აკრძალული, იმიტომ რომ თქვენ იცით, ახლა ეკიდე რაღაც რამოდენიმე დღის წინ ბავშვმა რო გადაყლაპა და კიდე რაღაც საშუალება მოხდა. აუცილებლი უნდა შეიძლება აიკრძალოს, მაგრამ ბავშვებს მოსწონდა მაგიტო ყიდულობენ, რომ ააფეთ ქონდა. ისე კი უნდა აიკრძალოს. საფრთხე რამდენად არსებობს ამასთან დაკავშირებით? კი, არსებობს, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი წუხდება, შეიძლება ვიღაცას ხელი დაუზიანდეს ან რაღაცა მაგიტო. მაგრამ ისე ბავშვები ერთობიან და რაღაც პონჩი შეიძლება დაიყიდოს. ბავშვებთვის მე მგონი არ შეიძლება ეს. არ უნდა აიკრძალოს? კი. რატო? საფრთხიანია. ანუ უნდა აიკრძალოს. დიახ. ჩვენ აზერბაიჯანელები ვარ და ქართულად კარგად არ ვიცით. მე მგონი რომ უნდა აიკრძალოს. ხომ ვერ დაგვიკონკრეტებთ? არ, უფრო მეტად, იმიტომ რომ რა, უფრო შიშს გამოხატავს რა, უსპადრო შეუგდებს რამე ააბეთქე, რომ მაგრამ საერთოდაც არ უნდა შემოსულიყო. პიროტექნიკა არ არის ჩვენი ტრადიცია, ჩინეთიდან შემოაქვს და არი თვითონ ჩინეთში რამდენჯერ გაჩნდა ხანძარი. ხო, ეს არის უბედურება. აიგზალოს უნდა. უნდა აიგზალოს. რატომ ხომ ვერ დაგვესაბუთებთ? უბედური შემთხვევები ხდება. ძალიან ბევრი. მე რა ეს გაკეთებული წესი არა. ეგ არაფერი. რამე დასული არაფერი არაა და უნდა აიგზალოს. და როგორ ფიქრობთ, რამდენი წლიდან შეუძლიათ უკვე ბავშვებს რომ? წლოვანობას რაც დაადგენეს, შემშვის აუფეთქდა სახლში. ასაფეთქებელი აფეთქდა და ჩამწვია სარკე, ჩემს სარკე, მინა. ჩამტრია და მეზობლეთ ვიყავთ. არა. და როგორ ფიქრობ, უნდა იყიდონ თუ არა ბავშვებმა ასეთი ასაფეთქება? არა. არა. რატო ხო ვერ? დაზიანებს. თავის შეხოს დაზიანებს. არა. მია. და როგორ ფიქრობ, უნდა იყიდონ თუ არა ბავშვებმა ასეთი? არა, იმიტომ რომ სარისკოა. არა, ჩემი ძა არ უნდა იყიდონ. არ ვიცი შუ რა გითხრა. ბავშვს მხარია ძალიან ეგ როცა არის, მაგრამ ძალიან ბევრი შემთხვევებია, რომ უბედურებით მთავრდება და რა ვიცი, აზია რა. თქმა უნდა, უნდა იკრძალოს. რატომ ხო ვერ დაგვესაბუთებთ? არ არის დაცული უსაფრთხოება ბავშვების ამ შემთხვევაში. თავისუფლად შეუძლიათ იყიდონ ყველგან, სადაც მოესურვებათ და იმიტომ 15 დეკემბერს გამოქვეყნდა პეტიცია ასაფეთქებლების აკრძალვასთან დაკავშირებით. პეტიციაზე უკვე 7000 ადამიანს აქვს ხელი მოწერილი. ნახოთ რა რეაგირებას მოახდენს მთავრობა. ჩვენ კი ალბათ უნდა დავფიქრდეთ, ღირს თუ არა ასაფეთქებლებით გართობით მიღებული სიამოვნება იმ უსიამოვნებებად, რომელიც ამას ხშირად თან ახლავს.